güzel İspanyol bir hıncili ya. Zangal adı. Foi yollat mı moygu bu şimdi ne kadar filan var mı ya başı da daha mı çıkadı zangalazın bu kargat mahsus bulu zamebze mi bulu ne oy govrus bu çoğu iş ve sabuvi ve ne kadar finalisti çage bulu ne kadar finalisti şu tahmisti ince olsun medlis bu haberi zikahtı Միտուվա էրդի ծուտի արա ուղնուսից ամիջ և գերովիտ որնուզգը էրդի Սարդմա ես իտկ իղոլի շեմչնևով ուկո դասսա էրդեց դու ասեքար ձլդա չավտանի ուզգած ամիան սաջավի մոտոս Միորի շեմչնևով մի իղոյ խամ զանդաղած եմ Այդ զանգալած է այդ ուտոպ իվոր բաղում չի չավողթոն իս ուզդարձ ամիան ջարինը Չայցոն զանգալած ես ուզդարձ ամշի ման իլիտ ուշի ասորվա մաշին էրդիտ նովիրած ինը ուդեղան Ուղղ ինջիլի, սխաղ ենտեպի սավսերովս է, ինջիլի եմ թուվ գաղար էթա իլետի էրդ կուլիանին, թվատ վատա մետոք եմ բերը, մաշին որիտ նոլի եքնել ասխաղ ու բան չես ամիսան ծամիտ նոլի։ Սուղղ Ատի պինալի գելիստան, ուծի պինջոս պինալի ակարյան ձետի էրտի կգայի մարդա ագև ագև իվոլի կուլած Հալիչին են գայի ուանակ, ինջելի է մետոքետ իվոլի կուլած այմ սեխովը ուզդը ծամիտի ծամի իվերի նախերուզ զասվել է բանդությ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  Այս դաջիլդո է մեկություն էր ավութվալիսին է, կարդլ դեղը սաղաց ոտ սաղաթի անի ռեկորդաժի գեկնելա, սաղամուս եկ սաղատ համդե ծեսիտ ումբա շերիրտկոտ աթիվ է չեմպիոնուս վինապաց Да, честно. Вообще, я хочу сам увидеть вам, когда вообще не пойму сам знаешь, кем он вам за вас бегали, везу Марсаги Шули, шеф тебя со Сагаве Джул, Томики, а Сабашул, Увей Халича, Зехуарли, Лишак, Увашули, Сметок, Ихнеба, Нинот, Мендели, Акоп, Погостяни, если Ихнеба сам узнаешь, кем он вам за. Այս եմ դեկ ամխալիչազը գամբովի ինգլին սա չեմպիոնով բուզոնիստույս դավիտ ավդալած է դա ոմար գազաշուլ։ Միորը գամոնդի ինջիլիա ուգև ջերդիոմի ձանգալածը սողիտ նոլի անդավիշը։ Եխա ունդա եղթի ուղուսում, ես անգալած եմ, միսատուս ոտունդաց այս ուզդաց ամիանի սաջարի մոտ հոճավորդան, միս մետոք ես ոգործ եսիտ ու ակամդը մի միտասախմը, ես պերյոչի եծուղթան է խորմը մի որիշ մի որիշտում
მეორე ნახევრის პირველი წუთიც მიიწურა 2-0. ეგეთ მინჯილი აკონტროლებს, მეტოქეს მოუზადებლად ფეხებს შესვლა ზანგალაძეს უნდა და დარჩენილი 2 წუთი იმედი აქვს როგორც ჩანს. ბიჯინია როგორც გითხარით 23 წლამდელებში შავშემბროვების ჩემპიონატზე ბიჯინიოს ფიზიური. ეს სიტუაციაში ხა ბიჯინია მან ეს ხელი მარჯვენა უნდა გაითავისუფლოს და შემდეგ ზემოდან თუ მოექცა მეტოქის უკულოს მიიღებდა, მაგრამ რამდენი საჯმა რაღაცა. თუმცა ეს ნახევარ. ახლა ჩავუტეს, ეს სამართლიანობა აღდგა, ზოგადად ჩავუტეს ახლა ინჟინერია, ახლა მისი ვიდეა. ლეჩიას ისე სამართლობაში, ახლა ეს კოლექტივი და ფეხში ზანგალაძე ჯერ დაუფიქსირებია საქმე, მაგრამ დააფიქსირეს ეს არის ორიტერი, სადაც წინარი ზანგალაძე და ახლა ზოგადად სამს არ მიიჭრება და კიდევ ერთხელას მიიღებს ის ახლა ფოზე კონჩეტებაზე გადავიდა. ახლა ლუკა გუნჯილია, თუმცა ჯერჯერობით მეტოქის ფეხი დაჭერილია სანდალაძეს. ახლა თუ გაითავისუფლებს, მაშინ გუნჯილია მიიღებს ქულებს. 2-2-ია, 30 წამი ამოიწურა, 3-2 გახდება ახლა ანგარიში სანდალაძის სასარგებლოდ. ამ სიტუაციაში გუნჯილია, მაგრამ დაბრუნდა ყველაფერი. ლიგა ზანგალაძე მოგვიძლია 5 წამი. 3-2 ახლა ანგარიში, ესე შემოულოდნელა შეიცვალა ყველაფერი. ელისაბედი ფოქსი შესვლა კიდე რა თქმა უნდა ზანგალაძეს და რა დარჩა 25 წამი. ამას არელოდა როგორც ჩანს უნჯილია ალბათ თავისი იმედი ჰქონდა, აგერ შევიდა, თუმცა და ჩააყენა მეტოქე კრიტიკულ სიტუაციაში, მიიღო 4 ქულანი. სალიბეჭიჩი ახლა ხალიჩას ეს მოხდა დოლიზას ხელებამდე, სადღაც 10 წამი თადრე გორელებმა შემოავლეს უჯი ბალიში რუბელი, ისინას ისწავლეს მსაჯის გოლ გადაწყვეტილებას ისინი აპროტესტებენ. Თუ არის საშუალება ვნახოთ ჩვენც ეს გამეორებით. დავინახე ყავდა მეტოქე ინჯილიას ხიდულზე, სავარაუდოდ ამ პროტესტს არ მიიღებენ. არა, დააბრუნდეს უკან. და ეს 4-ქულიანი შეფასება დაიყვანეს 4-ქულამდე, თუმცა ამით არაფერი არ იცვლება, 4-3-ია მაინც ინჯილია დარჩება წინ. 4-3 და 4-3 აქვს ზანგალაძეს განკარგულებაში. აა, გასულა. კიდევ უკვე დაიმატა ინჟილიამ, კიდევ შეეტია და მოიგო ლუკა ინჟილიამ, გამოიჩინა ესეთი მიზან დასახულება, რთულ სიტუაციაში ჩავარდა, 25 წამით ადრე ჩამორჩა ის მეტოქეს და აი ამ ბოლო წამებში შეასრულა საკმაოდ ეფექტური ილეთი და ამის წყალობით მოიგო ლუკა ინჟილია, აფხაზეთის წარმომადგენელი გახდა ჩემპიონი. 57 კილოგრამში მეორე ადგილზე გავიდა გორელი ნიკა ზანგალაძე და მესამე ადგილებზე გავიდნენ გორელი ვეჭორიშვილი და აჭარელი ნიკა აბაშიძე. გორელია 61 კილოგრამზე.
Thank you.